ქართული ენის ბგერა ბ და ვ. მე შემიძლია ამ ორივე ბგერის წარმოთქმა, მაგრამ როცა ვსმენ, არ შემიძლია ამ ორივე ბგერის გარჩევა. იმიტომ რომ იაპონურ ენას კი აქვს ბგერა ბ, ბა ბე ბი ბო ბ, მაგრამ ვ ეს ბგერა არ არსებობს იაპონურ ენაში. მე კი ვისწავლე ფონეტიკა, ამიტომ ვიცი როგორ უნდა წარმოვთქვა, მაგრამ როცა ვსმენ, არ შემიძლია რა, როგორ ანუ ერთინაირად ერთიგივენაირად ჟღერს ჩემთვის. მაგალითად ბ ვრ და ვ ვრ ჩემთვის ერთიგივენაირად ჟღერს. ამიტომ მე ვიყენებ, ანუ მე ვიყურებ ფირის მოძრაობას. ბ-ს წარმოთქმის დროს, რადგან ეს ბგერა არის ლაბიარული ბგერა, ამიტომ ნუ მარტო თუჩები ჩანს, ანუ თუჩებით არის წარმოებული, წარმოთქმული. ვ-ს წარმოთქმის დროს ეს რადგან ეს არის ლაბიადენტარული ბგერა, ამიტომ აი ვ ვ ვ ნახეთ წინა კვირები ჩანს. და ამ ვიზუალური განსხვავებით მე ვარჩევ ხოლმე. თორე არ შემიძლია რა, როცა ვსმენ სულ ერთ და იგივენაირად ჟღერს და ამიტომ <laughs> იაპონური ენის native speaker-ობა ხანდახან რთულია რა.